მოგესალმებით ჩემო ოქროებო, unboxing-ი დაბრუნდა. დღეს ნინისთან და ნაკასთან ერთად ვარ. გამარჯობა გოგოებო. გამარჯობა. თვითონ არ გვინახავს ერთმანეთი. მოკლედ, შეგახსენებთ, რომ ნებისმიერი პროდუქტი, რომელსაც ახლა აქ ნახავთ და უამრავი ჩანს, შეგიძლიათ ჩვენს პლატფორმებზე შეხვიდეთ, შეიძინოთ აღწერაშია ყველა ლინკი, ან მობრძანეთ ჩვენთან ფილიალებში, მთელ საქართველოში გვაქვს ფილიალები, გონში არა ვარ ადევს. ანუ გუმანით ხვდები რაცაა დაახლოებით, მაგრამ ალბათ დაიჯერებთ, რომ წარმოდგენა არ მაქვს ფუნქციურად რა არის და თქვენი მეძზე ვარ. თქვენ უნდა ამიხსნათ ეხა რა დევს აქ. ნუ აი ეს ვიცანი რომ საღებავია და თვალზე უნდა წაისვა. და სარკეც ვიცანი. მწოდნია ყველაფერი. კაი. მოდი ამიხსენით რა გვაქვს დღეს რა პროდუქტებს განვიხილავთ. თქვენი მეძზე ვარ, მე ჩუმად ვარ. აი, დღეს დაიწყებს ნინს. მოკლედ, დღეს განვიხილავთ მაკიაჟს. მაკიაჟ, მეიკაპს. ხო, მეიკაპს. ოკეი, ხო. და ნუ ვიცი დავიწყოთ. მოდი ამიტომ. რომელი ჩვენ გაგეხარდება? ჩანთა არის, შორს ავიღოთ ჩანთა. რაო რა დევს მაგ ჩანთაში? მოკლედ, გავხსნით. პირველი საურცხელი, რომელსაც სარკეც აქვს. შემდეგ სტიკერები. თვალის ჩრდილები. თვალის ჩრდილები, კი ბატონო. ტუჩ საცხი ვიცანი მე პირადად. კი ბატონო, ორი ცალი ტუჩ საცხი. ხო. ორი ცალი ლაკი. და რამდენი დევს? ბლაში, სხვადასხვა ფერების. ხო. ასევე სხვადასხვა სპუნჯები. ეგარი ჩრდილი ალბათ. არა, ეს არის ბლესკი. ეს ხო. ბლესკი, ანუ ჭრია. გლოსი. გლოსი. გლოცი. კლიპი. გლოსი, ხო, იყოს გლოსი. დოდიში. და? ეგ რა არის? სათითე. ხასტები. არა, ვერ გავარდი. და ანუ ეს ნახე რა არის? ანუ აქ უნდა ჩადო ეს. ხო. და შემდეგ ამაც წაისმო სახეს. გასაგები. ხო. კაი. ეს ერთი ჩანთა გავიგე რაც არის. გავაგრძელოთ კიდრეები ესე. ეხლა ვიტყვი მე. რომელი გინდა აქედან? შენ რომელიც გაგეხარდა? აი ეს ლათილბლები ვიცი აი ეს. დავხსნათ ჩანთა. აქ მოყვება ეს თითის. ეს რა? ეს არის როცა მანიკურს წაისმევ ეს გაგიშრობს ეს. უიდეთ. ამას ესე აწვევი და ეს ჩამოდის ქვემოთ რა მაგარი გამოგვა. ჩემ დროს უბრალოდ სულ ვდიბერდი, ხო? მოკლედ გავხსნათ ჩანთას. აი აქედან. და შეხედეთ. შიგნით ჩხილები. შიგნით დევს ჩხილები და თავის წებო. კიდევ დევს როცა მანიკურს იკეთებ თითები უნდა გაუყარო და ისე არ გადაგივა სხვა ადგილზე. მანძილებს ინარჩუნებს. ხო. ეს არის ლაკი. აქ არის კიდევ ჩხილებზე დასაწეპებელი ლამაზი რაღაცები, ნუ, ძალიან ლამაზია. ჭვიალები. კიდევ ერთი იგივე ორი გვაქვს. ხო, ალბათ ორი ხელისთვისა. ერთი კლიბი ესეთი ლამაზესი. აქ კიდევ ერთი პომადა, ესეთი ძალიან ლამაზი ფერისაა, წითელი ფერის. კიდევ ერთი ხო, კიდევ ერთი ლაკი. მე ჩანთა ძალიან მომწონს, ულამაზესი. ხო, ძალიან ლამაზია. და აქ არის სხვადასხვა ფერის ჭუალები. ყვითელი ფერის, სტაფილოსფერი, ნანჯისფერი და წითელი. აქ კიდევ არის ესეთი დასაწეპებლები, ეს შეგიძლიათ დაიწყოთ ჩხილებზე, სახეზე, სადაც გინდათ. სახეზე დავუძებ, ჩხილებზე, სახეზე, სხვას მიაწებოთ სახეზე რა. ან თავზე მიაწებოთ. ან თავზე, კი ბატონო. აქ არის ესეთი ულამაზესი ჭყუიალები დამატებით, რომელიც უნდა მიიწებოთ კი არა და რომელიც უნდა წაისვათ თვალებზე. და აქ არის თვალის ჩრდილები. მერტო ჩემ, რამდენი გამდა. აქ არის სხვადასხვანაირი ფუნჯები, აქ წარბების სხვადასხვანაირი ფუნჯებია რა. და ჩვენს მორჩით უცხელად ვითხარით. თქვენ ამ ყველაფრის თქვენით გაკეთება, იცით? კი. მართლა? კი. ანუ რამე რო იყოს, ახლა თქვენ დაჯდები და ამ ყველაფერს გააკეთებთ? კი. ეს საიდან იცით ეს ყველაფერი? ჩვენ ხო გოგოები ვართ, ჩვენ ყველაფერი ვიცით. უნივერსალური პასუხი იყო, გეთანხმებით, ჩვენ გოგოები ვართ, ჩვენ ყველაფერი ვიცით. კარგი, გავაგრძელოთ. ორი პროდუქტი განვიხილეთ. დავიწყო? მე რა დაიწყე. ეს რა? მოკლედ. სტუდიაში. ეს დავეჯია, ხო, დავეჯია. ნუ აქ გვაქვს სარკე, რომელიც ანათებს. თუთაჩი. ულამაზესა. ძალიან ლამაზია მართლა. ასევე მას მოყვება ორი ცალი გლოსი. გლოსი რა არის, მითხარით რა. გლოსი არის, ბლესკი არის გლოსი. ორი ცალი პატარა, სამი ცალი პატარა მანიკური. რომელი ბოთლები არის, ბოთლები არის.
პატარა საყვარელი ბოთლები. ხო, პატარა ბოთლუკები არის. ოკეი, კიდე? ასევე ანუ დასასმელი მოწყობილობა. ეს აუცილებლად მაგათ გარეშე ცხოვრება შეიძლება. და აქ არის ანუ შეგიძლია ეს გამოიყენო თვალისთვისაც და ესენი შეგიძლია გამოიყენო ასევე ტუჩზე წასასმა, მაგრამ ანუ გინდა ტუჩზე, გინდა თვალზე. ნუ თუ ფანტაზია გაქვს, შეიძლება ლოყაზეც წაისვო. რა ვიცი. კაი, ესეც მესამე. შემდეგი რა გვაქვს? ესე იგი აქ ესეთი ულამაზესი ჩანთა პონით და ჯაჭვით. მე აქ ჯაჭვით მომწონს ძალიან. ჯაჭვი რომ მოყვება ეგ. კი, ძალიან ლამაზია ნამდვილად. გავხსნათ. აჰა, შეგნით საკმაოდ ბევრი ადგილია, როგორც ხედავთ. და მოკლედ, შეგნით მოყვება ამზე ჭყვიალა მოყვება სხვადასხვანაირი ფერის და თავისი ფუნჯი. კიდევ მოყვება ესეთი წინავები. ანუ ეს ჭყვიალა არის თვალის, ეს წინავები უნდა დაიკროთ სადღაც სახეზე ან ფრჩხილებზე შეგიძლიათ დაიყაროთ. უყურეშე, ხო? ეს როგორც აგიხსენეთ. მოდი მე კასტეტს დავუძახებ. კასტეტს დავუძახებ. სამანძილე იყო, ხო? აი ამ ჩანთის კომპლექტიდანაც ძალიან ლამაზი ხდება და ესე ძალიან. კი, გეთახმებით. აქ კიდევ არის ფედერა ბოთლუკები. ესე კიდევ რა. ხომ არა არის იგი? ისა მე ქვია მას. რადი? გინა? ჩხილის? ხო, ჩხილის. ოკეი, ჩხილის. და ყველაზე მთავარი გოგოს პორტფელი. გოგოს ჩანთაში. ფულს ამოიღებს ახლა ალბათ, ხო? 100 დოლარი. ფული ახლა რა თქმა უნდა, მაგრამ ლანდა და. რაიმე რა საკამას შეხე. ხალხო, ამას შეხე. ესეთი საკალები. ეცა ვინ არის? მე ძალიან საყვარელია. ესენი დავდოთ აი. ესეც გავარკვევი. აქ და გადავიდეთ შემდეგ პროდუქციაზე. ანუ აი ამ ყველაფერს ახლა ხო საერთოდ ერთი და იგივე დაახლოებით ფუნქციურად ხო ერთი და იგივეა. ყველა არის ჩანთა, ქალურ, გოგოშკური რაღაცეები. მაგრამ ზოგიერთს უფრო ბევრი მოყვება, ზოგიერთს უფრო ხო, აი აქ ჭხილებიც არის შევამჩნია, აი. ხო, ადამიანის ჭხილებიც არის. ადამიანისა კიდევ ის შეიძლება იყოს. მე მგონი არავის ალბათ ადამიანი. არა, ზოგი ძაღლსაც აწევს. შეიძლება? ხო, ისაც ფანტაზია აქვს კატების, ძაღლებს დიეთ და დააკეთეთ. გავაგზავნოთ. ეს რასი რამა. ეგ აი ულამაზესი ჩანთა, აი. ულამაზესი ჩანთა, აი მართლა. ეს უკვე გავიგეთ რაც არის. ეს არის ეს ხო? ეს ძალიან მოხო. ხო. მოდი ხა გავხსნათ ჩვენ ეს პროდუქტი. მაქამდე მე ჩავაწყობ. ხო. მოიცა აკეთხვიდა ცოტა სხვანაირია, ხო? ხო, აკეთეთ სხვანაირია. პირველი სტიკერები. აჰა. დასაკრავი ჩხილები დაწებო. ანუ დაახლოებით იგივე კომპლექტაცია როგორც ვთქვი, რაც ეს. ხო, შეფუთო არის, ფერები არის სხვა და ვიზუალია სხვა. ორი ცალი. ჩემი საყვარელი რაღაც. სათითე. სათითე არის, აი. სათითე. ოღონდ მაღაზია უფრო ისა, ფეხი ფრჩხილებს იყენებენ. ბოდიში, ფეხის ფრჩხილს ვერ განაგებ. დაახლოებით ხო ვიცი. ტუჩ საცხი. ყველაზე საჭირო გოგოს იმაში. ეგეც დავიმახსოვრე კი. ჭყვიალები. აცი ჩემი ცოლი რომ კითხავს სწორი პასუხები მაგ ყველა კითხვა. ასევე ჭყვიალები სხვადასხვა ფერის. ასევე რა თქმა უნდა ფუნჯები. ფუნჯების გარეშე სადმე არ შეიძლება სხვა. ეგეც დავიმახსოვრე კი. კლიბი. კლიბი. აქაც ლამაზია, ყველა კლიბი. ლამაზესი კლიბებია. ესეც ჭყვიალები სადაც კიდე დაიყო. აქაც ჭყვიალები. ერთს არის ლაკი. ერთის არის ლაკი. და ანუ თვალის ჭრდილები. ჭრდილები და ჭყვიალები. ლამაზებია. გასაგებ, ესე კიდე ერთხელ ვთქვა, ეს ორი კომპლექტაცია დაახლოებით გავს ერთმანეთს. ეს ორი რაღაცით გავს. ჩვენ გვაქვს ესეთი ულამაზესი ჩანთან. როგორც ხედავთ, ესეთი ჭყვიალებით. როგორც შენ არის, ხო? ჭყვიალები. და ეხლა ვნახოთ შეგნით რატოს. მოკლედ. შეგნით კოსმეტიკის ულამაზესი რაღაც ნივთები. ნივთები რა? თვალის ჭრდილები და აქ უკვე განსხვავდება, ნახე დიზაინები ხო, აქ უკვე განსხვავდება, იმიტომ რომ აქ ორივე ერთადაა შენ ამ პროდუქტს ვიძენ უკვე. ხო, ნუ. ოკეი. ულამაზესი ბლაში მის გარეშე არსად. არსად დაიმახსოვრეთ, არსად. ვაიფშე კოსმეტიკის გარეშე გოგოებო არსად არ წახვიდეთ. მობილური კოსმეტიკა არ დაგჭირთ, ეს ორი მნიშვნელოვანია, ხო? რა თქმა უნდა, ეს ბლაშისა, ამას გახსნით, როგორც ნინიმ განახათ უკვე, ესე ჩააწობთ და აჰა. გაიბრაჭებით. ეგეც დავიმახსოვრე. კიდევ ჩვენ გვაქვს ესეთი ულამაზესი გლოსი.
მართლა ძალიან მე შეფუთებია რაღაც ეგ. ჩვენ შეგვიძლია რომ ბევრი ფუნჯი რომ მოყვება, აი წამოვიღოთ ეხლა ბევრს. ნუ ბანტია კიდე. ბანტი დავინახე. აქ მერე განახება ბანტს, არ შეიძლება. კიდე რაღაცები არის. მოკლედ აქ არის ძალიან ბევრი ფუნჯი, როგორც ყველა. ფუნჯების ასორტიმენტი კი ბატონო. მაგრამ ჩვენ ასევე შეგვიძლია რომ ეს ფუნჯი ავიღოთ და კომენტა შემოვწოთ და წავისვათ უწერ ტუჩებზე. რასაც მე ძირითადად შვები. ვიცოდი მე. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა გიო. შენ რა არის? აი ესეთი ულამაზესი მანიკიური. მანიკიური. ორი ფერი მანიკიური. ულამაზესი. ბანტამდე მიდი გეხვეწები 1 საათია უყურებ მომწონს ეს ბანტი. ეგრა. ესეთი უფერული. რის გარეშეც არ შეიძლება. აი გეცნობა გეთქვა. ეს რის გარეშეც არ შეიძლება გარეგასვა. ეს რის გარეშეც არ შეიძლება გასვლა უფერული ტუცაცხი. და ვიმახსოვრე საყვარელი გაიმეორა. და ბანტი. ამას გიორგის რომელიც ძალიან რა არის? რაც კეთყვი ხა. რაც გიორგის ძალიან მოეწონა. ბანტი. ესეთი დიდი მეგონა, დიდი ჩანდა. ესეთი რეზინა არის ბანტის. რომელსაც ასე გიორგის რა თქმა უნდა, ჩემს მანახე, აი, მოიცა. აი გიორგის პასუხდება. ოდესღაც შემეძლო. ეხლა მოპატეთ. ნუ ეს ხო შეიძლება. არა, ხელიც კი დიდი. მოკლედ ბანტი. გიო შემოვაღა. რა ბოდი. ეხლა დაიჭე. დაიჭე? კი, რატო არ და ბაბუში შემომცერტა. აი? ძალიან უხდება მართლა. და მაკუდა? სანკა. სახში ესე მიდია და. ბავშვის რეაქცია მაინტერესებს. შვილი ყავს? ადამ. აპატია არ იცოდა. მამა დღეს ესე მოვდივარ სახში. ძალიან საყვარელი ვარ, ვიცი. ქუჩი ხედავს ბავშვს ტილოსიც ხოლმე. ამაში და მინახავს მაინტერესებს რა სიზავს მართლა. მოკლედ და ეს ჩვენ ყველაფერი დავამთავრეთ გიორგის. ხო, ბანტით. ყველაფერი არა. კიდე ეს დაგვრჩა. მაგრამ ჩემი კოსმეტიკის ისინი დავამთავრეთ, რაც მე სამი უნდა მენახა, ნინინაც დავამთავრეთ და ეხლა გადავდივართ თავარს. ჩვენთვის თავარს. ჩვენთვის არა, მთელი დედამიწის თვალს. ეს მოდი გავთიშოთ. რა დედამიწის? ეს არ კეგათიშო. ეს რატო ამ თავარი ამათთან შორის ეგეც ამიხსენი? იმიტომ რომ ყველაზე დიდია და ყველაზე საჭიროა. ოკეი, აბა ამიხსენით რა არის? კაი, ეს გავწიოთ, მოდით. მომეწია. ეს არის გამეჭრა. ჯადოსნური ხერი ბარბარეა, ხო ხვდებით ეს უკან ბარბარე დგას. მოკლედ რა ხდება? ჩვენ ეს ბოლოსთვის, ეს ბოლოს. ანუ აქ არის წარმოდგენილი ეს ბოლოს. ანუ თვალის ამას მივანახე ბოლოს. თვალის ჭრდილები, ეს ყველა თვალის ჭრდილები და აქ არის ნუ აქ არის გლოს. აქ არის გლოსი, კი, გლოსი. ეს არის თვალის ჭრდილები, ესენი არის. ვაიმე ხო, ბოლოს გიხდით, შემეშალა. აქ ყველა არის თვალის ჭრდილი, უბრალოდ ისე კარგად გამოიყურება, რომ შემეშალა და აქ დანარჩენი არის ესენი არის გლოსი. ხო, აქ ხაზთან არის გლოსი. ასევე არის, რა თქმა უნდა, გლოსი, სად არის გლოსის გარეშე? ერთი გლოსი. აქ არის კიდე ერთი პატაწკინ ტელეპომადა. ნუ ვაიმე, საყვარელი. მანახე ეს მე მეჭირება ეს. ასევე სამიც არის ლაკი, ნუ ესენი. ხო, ლაკი. ასევე კიდევ ერთი პატარა გლოსი არ და ტუცაცხი. ასევე რა თქმა უნდა ფუნჯები, ფუნჯების გარეშე როგორ? პატარა ფუნჯები არის ძალიან. ძალიან ციტკნა ფუნჯებია და ესე ამოვტიტკნით ყველაფერს და ყველაზე მთავარი, ყველაზე. ეხლა მე უნდა განახოთ ტელეფონი მოიტანე. ხო, მოკლედ ტელეფონი მაქვს, აქ მოვამზადეთ, დამწნეული ვიყავი, რომ ეს იქნებოდა ყველაზე მაგარი. და შეხედეთ, ამას ვუკეთებთ აი ესე და სწორედ ხომ აქ? ოკეი. და ესე ვაწვევით და ტელეფონი. მასიცა. ანუ თან მაგიას გაიკეთებ და თან ხო, და ეს ვიდეოს გადაიღო, ხო? ვიდეოს იღებ, მოგინათებ TikTok-ის ლამპასავითაა. ჩვენ როგიო დაიფარე, მოდი ცოტა წამოდექი. აი მე რა. წაიცვი გინდა? ანუ ეს არის რა? სასელფაო. ესე, დაიცა მოდი მე გადავიღოთ ფოტო, მე გადავიღოთ ფოტო. გადავიღოთ აუცილებლად, კი. ეს ხო ფოტოსთვის გამოდგება. რა თქმა უნდა. მოდი გადავიღოთ ყველა ფოტო. მოდი გადავიღოთ. ნუ დაგვამახსოვდეს. ბაბუ, შენ ჩემო. ესეთი ვარ, ეხა დავინახე ეს როგორ ვარ. შემოგი. ესე ეხა დავინახე. ნიკო, ჩქარა. შემოგვერთნა ნიკოს. ყველამ დავიჭყანოთ აბა კამერაში. არ გიგუტდება? კარგი გვეყვა. გამბრძანდით უკაცრავად. გამბრძანდით კადრები. სტუმრები არ ანუ ესეც გამიხილეთ. ღმერთო, რამდენი ახალი რამე გავიგე?
ძალიან მევიგივი. მადლობა, უმეს მადლობა. ეს ვიდეო რო დამთავრდება მე მივიბივარ Wishlist-ში. მე ძალიან განათლებული გავხდი დღევანდელის მე. სანამ ბოდიშით რო დიახ, გაწყვეტინებთ, ბოდიშით, მაგრამ დიახ. აქ უბრალოდ აქვს ესეთი კნოპკა, რასაც აწვევით და აქ 1, 2, 3, ანუ სხვადასხვა ძალა ემატება. ხო რა და მეოთხეც დაზე უკვე ითიშება. ეს ძალიან მომწონს მე. ეს მართლა ძალიან მომწონს. შავი ფერი თუ გაქვთ მინდა. ესე იგი, მეგობრებო, მილიონი რამ გავიგე დღეს. გოგოებო, უღრმესი მადლობა მართლა. ანუ მე თუ ამდენ რამეს გავიგებდი ამ სიბერეში, მართლა არ მეგონა გეფიცებით და არა, ნუ აი ხა, მაინც რა ხო ხდები, ამ ხელა კაცი ვარ, ამ ხელა კაცის მამა ვარ და მე თუ დღეს ამდენ ახალ ინფორმაციას გავიგებდი. მეგობრებო, ნებისმიერი ეს პროდუქტი შემოდიხარ ჩვენთან, აღწერაშია ყველა პლატფორმა. ესენი ხო არის, კიდე სხვებიც ხო არის. ნახეთ, არჩიეთ, მობრძანდით, აქვე გატესტეთ რა, როგორ რაც მოგეწონებათ. რა ვიცი, ყველაფერს ნახავთ. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ გოგოებო. ჩვენ კი რა ვიცი, ცოტა ხანი დაგემშვიდობებით შემდეგ ძალიან საინტერესო პროდუქტამდე. ამას ვიტოვებ მე.